მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი და ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩნდეთ აი ესეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. თქვენს წინაშია ლენორმანი, დიდი და პატარა ლენორმანი. და დღეს მინდა შემოგთავაზოთ ლენორმანის გაშლა, ლენორმანისგან ინფორმაცია ასეთ თემაზე. რისგან გიცავთ სამყარო და რას გიმზადებთ ის? ნახოთ აბა. რისგან გიცავთ სამყარო და რას გიმზადებთ ის? რისგან გიცავთ სამყარო და რას გიმზადებთ ის? ნახოთ აბა. ლენორმანი გაიშლება სქემის მიხედვით. პირველი შეკითხვა. როგორ ხედავთ ლენორმანი დღეს? თქვენ როგორ ხედავთ? მეორე. რა უნდა იცოდეთ და არ იცით? მესამე. როგორ ხედავს ტარო საფრთხეს არსებული სიტუაციიდან, რომელშიც იმყოფებით? მეოთხე. როგორ იქნებით ამ სიტუაციაში დარჩენის შემთხვევაში? ანუ რა გელოდებათ, თუ თქვენ აი ამ სიტუაციაში დარჩებით? მეხუთე. როგორ იქნებით ამ სიტუაციიდან გასვლის შემთხვევაში? მეექვსე. როგორ ხედავს ტარო სამყაროს თანადგომას თქვენ დამი, თქვენს მიმართ? როგორ ხედავს ტარო თქვენს მიმართ სამყაროს თანადგომას? და მეშვიდე. რას მოგიტანთ სიჯიუტე და რას მოგიტანთ მორჩილება? სიჯიუტეში ვგულისხმობ იმას, რომ ქვეცნობიერად თქვენ კარნახობთ სამყარო რაღაც უფრო ნათელი გზისკენ სიარულს, მაგრამ თქვენ ჯიუტოთ, თქვენ ეწინააღმდეგებით საკუთარ თავს. ნახოთ აბა, როგორ ხედავთ ტარო ეხლა? როგორ ხედავთ ტარო ეხლა? საკუთარ თავში დარწმუნებული, კმაყოფილი ეხლანდელი მდგომარეობით, მაგრამ ცოტა არ იყოს მობეზრებული მდგომარეობით. გბეზრდებათ ეს სიტუაცია. სოციუმშიც მშვენივრად კარგად ხართ, სტაბილურად, ხალხთან ურთიერთობა, კონტაქტი და ხალხის დამოკიდებულება თქვენს მიმართ და რაღაცა კარგი ინფორმაციები მოდის თქვენს მიმართ, თქვენ მიმართულებით. ნუ ზოგადად დამოკიდებულება კარგია სოციუმში. მეორე. რა უნდა იცოდეთ და არ იცით? რა უნდა იცოდეთ? არ ვიცი თქვენ რამდენად იცით თუ არ იცით, მაგრამ აქ ჩანს რაღაცა დიდი პრობლემა, დიდი ბარიერი, რომელიც თქვენთვის არის გადაულახავი, აი ეს პრობლემა. დიდი მცდელობის მიუხედავად თქვენ წარმოუდგენლად მიგაჩნიათ აი ამისი გადალახვა. ნახოთ აბა, რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენ ეს გადალახოთ. აი აქ ჩანს ძალიან ისეთი რადიკალური ზომები ამ პრობლემის გადასალახად. ან ჩხუბი, ან განადგურება, აი რაღაცა ძალიან ისეთი ხისტი დამოკიდებულება აი ამ პრობლემის მიმართ და ძალიან დიდი ძალისხმევა, რომ თქვენ ეს გადალახოთ, აი ეს რაღაცა პრობლემა. ეს პრობლემა თუ თქვენ არ გადალახეთ, იქნება სულ აი როგორც მოსაშორებელი კბილი, ხო? უნდა მოიშოროთ. მისი გადადება ხვალზე და მაზეკ არ შეიძლება. რაც არის მოსაშორებელი, ის უნდა გაკეთდეს ძალიან კაცად. უნდა დათქვათ დრო, საათი და უნდა გააკეთოთ ხისტად და უნდა იმუშაოთ აი ამის მოშორებაზე. მესამე. როგორ ხედავს ტარო საფრთხეს არსებული სიტუაციიდან, რომელშიც იმყოფებით? აი ამაზეა საუბარი.
როგორ ხედავს საფრთხეს არსებული სიტუაციიდან. Შეიძლება ითქვას, ეს არის აი ეს ნეგატივი, როგორც აი ნეგატიური პორტალი თქვენს ცხოვრებაში, რომელიც შხამავს თქვენს ყოველდღიურ ცხოვრებას. Კიდევ კარგი, რომ თქვენი პოზიტიური განწყობა მაინც და მაინც არ ექვემდებარება აი ამ ნეგატივს, მაგრამ მაინც დრო და დრო ისე იჩენს ხოლმე თავს. Შეიძლება ითქვას, ტოლფასია რაღაცა მაგიური ზეგავლენის. Ნახეთ, აბა მაგიური ზეგავლენა ვახსენე და რამდენად არის აქ მაგიური ზეგავლენა. Მაგიური ზეგავლენა არა, მაგრამ აი ამ ნეგატივს აუცილებლად უწერია გაჭრა. Ანუ აუცილებლად უნდა დაიშალოს და უნდა განიდევნოს. აი თქვენშია ეს გასაღები. თქვენ შეგიძლიათ მხოლოდ ეს გააკეთოთ. Ხო, რაც შეეხება მესამეს, როგორ ხედავს ტაროს საფრთხეს არსებული სიტუაციიდან, რომელშიც იმყოფებით. აქ ჩანს რაღაცა გზა, შემთხვევით გზასთან ხომ არ არის დაკავშირებული ეს საფრთხე. გზასთან. თქვენ ძალიან ძლიერად დგახართ, ძალიან მყარად დგახართ თქვენს პოზიციაზე, მყარი ნიადაგი გაქვთ და იცით, რასაც აკეთებთ. საფრთხე არის ის, რომ შეიძლება პარტნიორმა ზურგი შეგაქციოთ აი აქ, აი ეს. მაგრამ იცით რა არის, თუ ეს პარტნიორი გასასულელია და ზღან ვახსენე კიდე მოსაგლეჯი კბილი მეტკი, თუ მოყალყალებულია ეს სიტუაცია და რაღაცნაირად მაინც დგას ფეხზე, მაშინ ჯობია რომ გაუშვათ. მაშინ ჯობია რომ გაუშვათ თავის გზაზე. თქვენთვის ასე უკეთესი იქნება. ნახოთ აბა რამდენად არის ეს პარტნიორი თქვენი ბედი. არა ჩემო კარგო, ეს არის კარმული ურთიერთობა. ამ ურთიერთობას, ამ პარტნიორთან თქვენს ურთიერთობას მხოლოდ მოაქვს უსიამოვნება და მხოლოდ გართულება ცხოვრების. ნახოთ მეოთხე აბა, როგორ იქნებით ამ სიტუაციაში დარჩენის შემთხვევაში. ამ სიტუაციაში დარჩენის შემთხვევაში როგორ იქნებით? აბა ნახოთ, აქ ჩანს ინფორმაცია, რომელიც ჯერ არ გახსნილა და არ ვიცით. ამ სიტუაციაში დარჩენის შემთხვევაში თქვენზე დაიწყება საუბარი, ანუ უფრო შესამჩნევი გახდებით სხვების თვალში, შეიძლება ოჯახის წევრების მხრიდანაც. შეწუხებულები დაიწყებენ საუბარს, იმიტომ რომ ეს ფაქტიურად იქნება პრობლემა. ეს არის პრობლემა თქვენი ცხოვრების. აი ეს რაღაცა პრობლემა, რაც უნდა მოაგვაროთ თქვენ. მეოთხე, მეხუთე, როგორ იქნება ამ სიტუაციიდან როგორ იქნებით ამ სიტუაციიდან გასვლის შემთხვევაში? ამ სიტუაციის გასვლის შემთხვევაში, სიტუაციიდან გასვლის შემთხვევაში, რაღაცა პერიოდი თქვენ იქნებით მარტო, მაგრამ გაძლიერებული. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და თან ამავე დროს გამარჯვებული. ამ სიტუაციიდან თქვენ თუ გახვალთ, იქნებით გამარჯვებული, მაგრამ მარტო. გესმით? მარტო. ხო, რაღაც პერიოდი ალბათ იქნებით ასე მარტო. და მეექვსე, როგორ ხედავს ტარო სამყაროს თანადგომას თქვენ და მი? თქვენ და მი, როგორ ხედავს ტარო სამყაროს თანადგომას თქვენ და მი? სამყაროს თანადგომა ძალიან მშვიდობიანი, ძალიან უყვარხართ თქვენ სამყაროს და არის ჩასაფრებული, თუ რა ნაბიჯებს გადადგამთ თქვენ. გესმით? თქვენს მაგივრად სამყაროა ფრთხილად თქვენს მიმართ და ძალიან გიფრთხილდება და საერთოდ თქვენ რატომ არ ხართ ფრთხილად? რაღაც აი სამყაროს მინიშნებებს არ აქცევთ ყურადღებას? აქ ჩანს სამყაროს თანადგომა მოკლედ და კონკრეტულად და გაძლევთ აი ესეთ მითითებებს და აი ამ მინიშნებებს მიაქციეთ აუცილებლად ყურადღება, აუცილებლად. ვინც ეს არ იცის, ძალიან ბევრ შეცდომებს უშვებს. ანუ მხედველობაში მაქვს აი ეს მინიშნებების ყურადღების მიქცევა. მეექვსე, მეშვიდე. რას მოგიტან სიჯიუტე?
სიჯიუტე მოგიტანთ, ძალიან ბავშვური, ბავშვურ ნაბიჯებს, ძალიან გამოუცდელ ნაბიჯებს გადადგამთ მაგ თქვენი სიჯიუტით და მაგ თქვენი სიჯიუტით მხოლოდ დააზიანებთ თქვენს ცხოვრებას. Და არ არის გამორიცხული, რომ თქვენს ჯანმრთელობასაც მიადგეს რაღაცა ხიფათი არა, მაგრამ რაღაცა ზიანი, დაახლოებით რაღაც ესეთი ნევროზული, რაღაცა ესეთი ენდოკრინული სისტემის რაღაც მოშლა და ასე შემდეგ. აი, გამაფრთხილებელი არკანი ამოვიდა, რომ ჯანმრთელობას მიაქციოთ ყურადღება. თქვენი სიჯიუტე პირდაპირ დაკავშირებულია თქვენს ჯანმრთელობასთან. მერვე, რას მოგიტანთ მორჩილება? რას მოგიტანთ მორჩილება? აი, ბედნიერებას, სიმშვიდეს. მორჩილებაში ვგულისხმობ, რომ დაემორჩილებით თქვენ სამყაროს კანონებს, სამყაროს მითითებებს და უფრო იყვენ, აი, მიაქცევთ სამყაროს მინიშნებებს ყურადღებას და ყველას გვაქვს რაღაცა ჩვენი შინაგანი ხმა, რომელიც კარნახობს, საით არის სწორი გზა. რანაბიჯსაც ვდგავთ, ხო? ქვეცნობიერად კარნახობს ჩვენი ინტუიცია, რომ აი, რო იყვნენ ზურგის ტვინიდან, მოდის კარნახი. ჩვენი ინტუიცია კარნახობს, რომ ეს არ არის თქვენი ნაბიჯი, გესმით? და რომ ეს ნაბიჯი გადაგჩეხავთ, და რომ ეს ნაბიჯი არ არის თქვენი, აი, ეს არის სამყაროს კარნახი, ინტუიცია, ჩვენი მფარველი ანგელოზი. თუ თქვენ ამ რაღაცა ინტუიციის წინააღმდეგ წახვალთ და გამოიჩენთ რაღაცა უაზრო ჯიუტობებს, მაშინ თქვენ აი ესეთი გამაფრთხილებელი არკანი ამოვიდა, რომელიც თქვენს ჯანმრთელობაზე იმოქმედებს. იმოქმედებს უბრალოდ, ისე არ მოხდება თქვენი ცხოვრება, ბევრი სანერვიულო გექნებათ, შეხვდებით ისეთ ადამიანებს, რომლებიც ნერვიულობას შემოიტანენ და დაძაბულობას შემოიტანენ თქვენ ცხოვრებაში. ამიტომ არ გინდათ ეს ჯიუტობა. ნუ შეაქცევთ ზურგს თქვენს ინტუიციას, თქვენს შინაგან ხმას და ნუ იქნებით აი ესეთი უყურადღებო ოჯახის წევრების რჩევების მიმართაც. მათ ხო უყვარვართ ჩვენ, ხო, ესე არა? და ზოგჯერ, რასაც ჩვენ ვერ ვამჩნევთ, ამჩნევენ ჩვენი ოჯახის წევრები. გესმით? აი, შორიდან ვინც უყურებს ჩვენ ცხოვრებას, ისინი უფრო ბევრ ამას ამჩნევენ, ვიდრე ჩვენ თვითონ ვამჩნევთ. ამიტომ მიაქციეთ ყურადღება თქვენს საყვარელ ადამიანების რჩევას, რჩევა დარიგებას. და რას მოგიტანთ მორჩილება? მორჩილება მოგიტანთ დიდ სიმშვიდეს. აი, სიმშვიდეს და ბედნიერებას. იყავით მორჩილი, ჩემო კარგებო, იყავით მორჩილი. გწამდეთ სამყაროს და ღვთის უზენაესობის. რაც უფრო იქნებით ამ რწმენაში, უფრო მოგემართებათ ხელი პირად ურთიერთობაში, საქმიანობაში, ჯანმრთელობის მიმართულებით და ყველა მიმართულებით. აი, ეს არის თქვენი ორი არკანი და ეს ამოვიდა შეკითხვასთან, რას მოგიტანთ მორჩილება სამყაროსთან მიმართებაში? აი, ამას მოგიტანთ, ბედნიერებას. აი, ესეთი იყო ჩვენი რაღაცა ესეთი საჯარო გაშლა, ძალიან ისეთი მოკლე, ძალიან და ინფორმატიული ამავე დროს. და ესე იგი, აქ რა იყო ასეთი საშიში? აი, ეს იყო, ეს არ მომეწონა, მაგრამ სადაც კარგია, იქ არის ცუდიც, ხო, ესე? ამის გარეშე არ იქნება. აი, ეს პრობლემა გაქვთ თქვენ მოსაშურებელი. აი, ეს რომ გითხარით ძალიან, როგორც პორტალი, ისე არის თქვენს ცხოვრებაში რაღაც ძალიან ისეთი ფესვებგადგმული, გესმით? ფესვებგადგმული, რომელიც არის, შხამავს თქვენს ყოველდღიურ ცხოვრებას. და რომ არა თქვენი პოზიტიური ხასიათი და თქვენი პოზიტიური მიდგომა, ეს უფრო მეტად იმოქმედებდა თქვენს ჯანმრთელობაზე და თქვენს ხასიათზე. აგრეთვე ჩანს თქვენი სულის სიმტკიცე. ხო, და ძირითადად აი ეს არის და აი ეს კარმული ურთიერთობა, რომელიც გამოჩნდა თქვენს პირად ცხოვრებაში, თქვენ პირად ცხოვრება, კარმული, ანუ ჭკუის სასწავლებელი, ხო? ჭკუის სასწავლებელი. და აი ეს არის კიდე მოსაწესრიგებელი. ლოცვებით, მედიტაციებით თქვენ შეგიძლიათ ამ ყველაფრის მოწესრიგება. და როგორ უნდა მოწესრიგდეს ეს? სანთლის ალი.
მეცინა ვიდეოშიც გითხარით, სანთლის ალი ეს არის უნიკალური საშუალება, რომელიც ძირეულად ასუფთავებს ნეგატივს, ბიოველს, ნეგატიურ მოვლენებს. აი ესე რომ დაჯდებით და უშვათ მაგიდასთან, ყავის დასალევთან, ჩაის დასალევთან, როცა მარტო იქნებით, დაანთეთ ერთი სანთელი იქვე ახლოს, ოღონდ დაიმახსოვროთ, არასოდეს უყურადღებოთ არ მიატოვოთ სანთელი, ჩააქრეთ და ისე გადით ბინიდან, ხო? აი ესე სანამ არ ჩაიწვება, აი ესე კონდეთ ანთებული სანთელი თქვენს, აი ესე წინ. ეს ცეცხლის ალი ითრევს, ჩაიხვევს აი ამ ბიოველის თელ ნეგატივს და გაასუფთავებს. მაგრამ მე ვერ გეტყვით, რომ ერთი სანთლით მოხდება ეს. რეგულარულად უნდა გააკეთოთ. რეგულარულად, რამდენადაც ნეგატივი ყოველდღიურად შემოდის ჩვენში სხვადასხვა მიმართულებიდან. გესმით? ზოგი სოციალური ქსელიდან, ზოგი ტელევიზიიდან, ზოგი ადამიანების მხრიდან. ასე რომ აი ესეთი რიტუალი გააკეთეთ ყოველდღიურად, სისტემატიურად. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საუბარი და ვისაუბრეთ ამაზე, რისგან გიცავთ სამყარო, რისგან გიცავთ სამყარო და რას გიმზადებთ ის. თქვენ ამ ინფორმაციით ხართ უკვე შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული, ან პირიქით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. გამოხატეთ თქვენი მადლიერება მიღებულ ინფორმაციაში, ვიდეოს ქვემოთ დაკლიკეთ, დალაიქეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს სამყაროს არხის განვითარება პოპულარობისთვის. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, ამაზე ყველაფერი წერია ვიდეოს ქვემოთ, ის აპლიკაციებით წერია იქ, სადაც მოხდება ჩვენი გასაუბრება. წინასწარ თქვენს მიერ მომზადებული და ჩამოწერილი შეკითხების საფუძველზე. ასეთი მომსახურება არის რასაკვირველია ფასიანი. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ პერსონალურად ტაროს კარტი. ასეთნაირად შემოკარგებო გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთისმფარველობას. მომავალ შეხვედრამდე.